მდგომარეობიდან, მაგრამ არ დაუკარგოთ ისიც, რომ ძალიან კარგად გაიხსნა სიტუაციაში, თუნდაც აღმოჩნდა იმ მდგომარეობაში, აციაურის დამსახურება თუ არის ძალიან კარგი პასი, გელაშვილის დამსახურება ის, რომ ძალიან კარგად გაიხსნა. აქიც საოცარი შეცდომა, რომელიც დაუშვა ელიავან, დარტყმა და 1-1. ერთადერთი შეცდომა დაცვაში არ გვაპატიეს. ელიავამ არა უკაცრავად ონიანმა დაუშვა აქ შეცდომა. ონიანი, რომელიც ცოტა ხნის წინ ტრავმირებული იყო და ახლა ძალიან დასანანის შეცდომა, რომელიც გამოიყენა პატრიკ ვოლფ. ძალიან სამწუხაროა ესეთი უსამართლო ფაქტი. მთელი მატჩის განმავლობაში ჟესტაფონ კლუბ დაუპირატესობა, ძალიან რეალური ხელსაყრელი მომენტი ვერ გამოვიყენეთ და ამ დროს ბავშვური შეცდომა, რომელიც უშვებს ჩვენ დაცვაში, რაც გვიჯდება გაშვებულ გოლად. ახლა უკვე შტურმს საკმაოდ სერიოზული უპირატესობა აქვს.